მოგესალმებით, ვაგრძელებ ჩვენ გადაცემებს ბატონი ზაზა კოკაია ლუნდიდან, მე თბილისიდან, ისევ იზოლაციაში და საუბრობთ ადამიანი და სამყარო, საუბრობთ მეცნიერებაზე. შეგახსენებთ, რომ ეს პროგრამა ხორციელდება National Geographic საქართველოსთან მჭიდრო კავშირში და დღევანდელი თემაც ძალიან ახლოს არის National Geographic საქართველოსთან და ჩვენ მთხოვეთ ძალიან ცნობილ მეცნიერს, ბატონ დავით რანხნიშვილს, რომელიც შეისწავლის თანამედროვე ბიომრავალფეროვნებას და ამასთან ერთად ის არის ერთ-ერთი მთავარი ავტორი იმ შესანიშნავი რუკის, რომელიც National Geographic საქართველოს შექმნა. და ამ რუკაზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ კავკასიის ბიომრავალფეროვნება. ამასთან ერთად ეს რუკა არის ინტერაქტიული, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს ეროვნულ მუზეუმში და ჩვენ გამოფენაზე ნახოს ეს რუკა, რომელიც არის ინტერაქტიული და რომელიც საშუალებას გვაძლევს გავეცნოთ ჩვენ ძალიან დიდარ ბუნებას. და დღევანდელი გადაცემაც შეეხება სწორედ ჩვენ ბიომრავალფეროვნებას, თემას, რომელზეც ალბათ ყველა საუბრობს, ყველას აწუხებს, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი მეცნიერული პრობლემა არის, რომელიც დაკავშირებულია ბიომრავალფეროვნების შესწავლასთან. ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში ვახსენეთ, რომ მსოფლიოში დაახლოებით, ანუ და 30-მდე ჰოტსპოტია, ხო, ბიომრავალფეროვნება. 35. რომელთა შორის ერთ-ერთი გამორჩეული არის კავკასია, ალბათ ერთ-ერთი იშვიათი, რომელიც არ არის ტროპიკულ ზონაში და ამასთან ერთად ჩვენ ვისაუბრეთ ერთ-ერთ გადაცემაში იმაზე, რომ კავკასიის ბიომრავალფეროვნების ჰოტსპოტში არის განსაკუთრებული ისტორია. უფრო სწორად, აქ არის დაფიქსირებული ევოლუციის ის ეტაპები, რომელიც სწაც აქ დიდი მნიშვნელობა, როგორც ადამიანის ევოლუციისთვის, ისე პრიმატების ევოლუციისთვის და მთლიანად ბუნებრივ. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ცოდნა წარსულზე, ჩვენ გვაინტერესებს დღევანდელობა და მომავალი. ამიტომაც დღეს ჩვენ ბატონ დავითთან ერთად ვისაუბრებთ სწორედ რა არის განსაკუთრებულობა ერთის ხრივ, რა არის შენარჩუნებული დღეს და როგორ შეიძლება ჩვენი სამეცნიერო კვლევები დღეს იყოს სწორედ იმ მასშტაბის, რომელიც სასარგებლოა არა მხოლოდ ვიწრო მეცნიერების ჯგუფისთვის, არამედ მთლიანად ჩვენი საზოგადოებისთვის და გავბედა ვიტყვი ალბათ ტელეკაცობრიობის. მე მაინც დავიწყებდი ალბათ ზოგადად ბიომრავალფეროვნებაზე ორი სიტყვა მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ 2019 წლის ბოლოს გაერომ გამოუშვა საერთაშორისო ესეთი ორგანიზაცია არის Intergovernmental Platform for Biodiversity and Ecosystem Service და გამოუშვა რეპორტი, გლობალური რეპორტი ბიომრავალფეროვნების მდგომარეობის შესახებ. და იმდენად შემაწუხებელი არის სიტუაცია, რომელიც არის მსოფლიოში, რომ გაეროში, ყოველ შემთხვევაში გაეროს გენერალურმა მდივანმაც კი ახსენა ეს ერთ-ერთ თავის გამოსვლაში და ეს მართლა ძალიან სერიოზული საქმე არის, იმიტომ რომ ბიოლოგიური მრავალფეროვნება, რაოდენობა სხვა მრავალფეროვნება, სახეობების, ცხოველების, მცენარეების, სოკოების, მიკროორგანიზმების, რომელიც არის, ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ეკოსისტემა, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, იყოს მდგრადი და ფუნქციონირებდეს ნორმალურად. ესე იგი, იყოს საკმარისი ჟანგბადი, იყოს საკმარისი პირობა იმისთვის, რომ ცოცხალმა არსება მიარსებოს, იცხოვროს, მათ შორის ადამიანი. მსოფლიოში არის გამოყოფილი ეს ჰოტსპოტები ან ცხელი წერტილები ბიოლოგიური მრავალფეროვნების რაღაც გარკვეული რეგიონები. დიდი უმრავლესობა ამ რეგიონების მდებარეობს ეკვატორთან ახლოს, ეს არის ტროპიკულ ქვეყნებში. საქმე ის არის, რომ ტროპიკულ ქვეყნებში რაოდენობა სახეობების არის გაცილებით საშუალოდ უფრო მაღალი, ვიდრე ზომიერი კლიმატის მქონე რეგიონებში. და ამავე დროს უმრავლესობა სახელმწიფოების, რომლებიც მდებარეობს, არ არის საკმარისად განვითარებული იმისთვის, რომ ეფექტურად დაიცვას, ესე იგი, გაუწიოს
menedžmenti am bunebriv ekosistemeps. Magram aris ragats raodenoba, romelit zomier klimatshi aris mdebare da mat shoris aris Kavkasis tsheli, Kavkasis biomravoperovnebis tsheli tsepi. Ras nishnavs es, nu, sheidleba ramodenime kriteriumi vtkvat, magram arsebobs ramodenime dziritadi. Erti aris დიდი მრავალფეროვნება, მაღალი მრავალფეროვნება ცხოველების, მცენარეების, სხვა ცოცხალი ორგანიზმების. მაგრამ ეს ალბათ ფარდობითია, ხო? ფარდობითი, რა თქმა უნდა, ეკვატორთან გაცილებით. რა თქმა უნდა, ეკვატორთან არის გაცილებით მაღალი, მაგრამ მიმოცემულ კლიმატურ პირობებში არის მაღალი. მეორე არის უნიკალურობა, ანუ პროპორცია ისეთი სახეობების, რომლებიც არიან რეგიონული ენდემები, რომლებიც მსოფლიოში არსად სხვაგან არ გვხვდება, ხო? აი, თქვა ცენტრალური ევროპა რო ავიღოთ, ან ჩრდილოეთის ქვეყნები რო ავიღოთ, იქ შეიძლება ზოგიერთი ზოგიერთ ჯგუფში სახეობათა რაოდენობა იყოს არანაკლები, მაგრამ ამავე დროს ეს სახეობები არის ყველა ძალიან ფართოდ გავრცელებული. ჩვენთან ბევრი არის ვიწროდ გავრცელებული სახეობა. Da, mesame criteriumi ეს არის პრობლემები, რომელიც რეგიონული რომელიც დგას რეგიონში და რომელიც ემუქრება ბიოლოგიურ მრავალფეროვნებას, ხო? ეს შეიძლება იყოს. აქ შედის ფაუნაც და ფლორაც, ხო? აქ შედის, რა თქმა უნდა, აქ შედის ზოგადად ბიომრავალფერ, ზოგადად ყველაფერი, რაც ქმნის ეკოლოგიურ სისტემას. ესე იგი, და ეს სამივე კრიტერიუმი არის მიჩნეული, რომ კავკასიაში არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, არის დიდი რაოდენობა სახეობების, არის მაღალი ენდემიზმი, ნუ მე შემიძლია მაგალითისთვის თქვა, რომ რაღაც გარკვეულ ჯგუფებში, მაგალითად ამფიბიების, ქვეწარმავლების, მცირე ზომის ძუძუმწოვრების დაახლოებით 20% არის რეგიონული ენდემი, ანუ კავკასიის გარდა არსად არ გვხვდება. მცენარეებში ძალიან ფართო შეფასებები არის, ეს არის, ნუ ბევრი მომენტი არის, რომელიც ამას განაპირობებს ამ ფორმალურ ენდემურობას, მაგრამ 20-დან 30%-ამდე არის ენდემური სახეობები, რომლებიც რეგიონის გარეთ არ გვხვდება არსად. ახსენა ბატონმა დათომ, ესე იგი, გეოლოგიური წარსული რეგიონის, ეს უკავშირდება ენდემურობა გეოლოგიურ წარსულს, უკავშირდება იმას, რომ კლიმატი დედამიწაზე იცვლებოდა მილიონობით წლის განმავლობაში, მაგალითად ბოლო 18-20 მილიონი წლის განმავლობაში ტემპერატურა დედამიწაზე ერთი მხრივ ეცემა, მეორე მხრივ იზრდება პერიოდული ფლუქტუაციები, ცვალებადობა რაღაც უფრო მოკლე დროის ვადაში და მესამე კლებულობს ტენიანობა დედამიწაზე. ამის შედეგად, ესე იგი, ხმელეთი, რომელიც 20 მილიონი წლის წინ იყო მთლიანად დაფარული ტროპიკული ტყეებით, ტროპიკული სუბტროპიკული ტყეებით, დღეს სულ სხვანაირად გამოიყურება. ესე იგი, არის რაღაც გარკვეული ფრაგმენტები ტყისა, არის, ესე იგი, უდაბნოები, სტეპები, სხვა სახის ეკოსისტემები. და ბოლო 2 მილიონი წლის განმავლობაში მოხდა, ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი მოვლენა, გამყინვარება. ჩვენ ეხლაც ვცხოვრობთ გამყინვარების. დაახლოებით 2.5 მილიონი წლის წინ დაიწყო ეგრეთ წოდებული პლეისტოცენის ეპოქა. კლიმატი, ტემპერატურა დედამიწაზე დაეცა ისე, რომ მნიშვნელოვანი ნაწილი ჩრდილოეთი ნახევარსფეროსი და სამხრეთ ნახევარსფეროსი დაიფარა უბრალოდ თოვლით და ყინულით. ეს არის პერიოდული მოვლენა, ეხლა დაახლოებით 100,000 წელიწადში ერთხელ ხდება გამყინვარების პიკი, ესე იგი, ეცემა ტემპერატურა მნიშვნელოვნად თანდათანობით. შემდეგ ხდება დათფობა, ჩვენ ვართ პერიოდში ორ გამყინვარებას შორის ფაქტიურად, სადღაც 15,000 წელია გამყინვარება აი ესეთი ტიპიური ფორმით არ არის დედამიწაზე, მაგრამ ნუ ჩვენ გვაქვს რაღაც გარკვეული ფანჯარა, როდესაც განვითარდა მაგალითად ადამიანის ცივილიზაცია. აი მეც ჩავერთვები დათო, ჩვენ ვსწავლობთ იცი ამ პრობლემებს და აი როდესაც მუშაობდი ზუსტად ზედაპალეოლითის ბუნებრივ გარემოზე, ჩვენთვის მართლა გასაოცარი იყო თუ როგორ შენარჩუნდა სწორედ გამყინვარების მაქსიმუმის დროს
ჩვენთან ფლორა და ალბათ დღეს ყველანი ვამაყობთ კოლხური დღეებით და კოლხური დღეების ისტორია იწყება მილიონებით წლის წინ და ალბათ ეს იშვიათი შემთხვევაა, როდესაც შესაძლებელი იყო ამათოიმ მცენარეული ჯგუფებისთვის გაეძლოთ ყველაზე მკაცრი პირობებისთვის. როცა საუბრობთ ამის ახსნაზე, ალბათ ჩვენ ისე უნდა ვისაუბროთ იმ განსაკუთრებულობაზე, რომელიც არის სწორედ ორ ზღვას შორის ყოფნა, რომელიც მე დავამატებდი ამას ჩვენ ვხედავ ძალიან ადრეულ ეპოქებში, აი თქვენ ძანეთ მილიონ წლებზე. მომსაუბარი. აი სამწუხაროდ ახლა ჩვენი სფერო, მოიცეს თქვა, პალეობიოლოგია, პრო პალეონტოლოგიით და პალეობოტანიკით სამწუხაროდ დეტალებს ვერ აღადგენს, ჩვენ უფრო ალბათ. დიახ, სინამდვილეში არსებობს სამი ძირითადი მეთოდოლოგია, რომელიც შეიძლება აი ამ პალეორუკის აღდგენა. ერთი არის, რა თქმა უნდა, და მთავარი და ყველაზე ძველი, ეს არის პალეო მცენარეულობის შესწავლა, ანუ ნამარხების შესწავლა, სად რა იზრდებოდა იმ დროს. მაგრამ არის კიდევ ესე იგი ორი მიმართულება, ერთი არის მოდელირება, წარსული კლიმატის მოდელირება და მეორე ექსტრაპოლაცია ამ წარსული კლიმატის დედამიწის ხმელეთის ზედაპირზე. ამას სხვა შორის ჩვენი ჯის ჯგუფი, ესე იგი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ძალიან ინტენსიურად მუშაობს და მესამე არის გენეტიკის თანამედროვე ორგანიზმების, უძველესი ორგანიზმების, მაგრამ ასევე თანამედროვე ორგანიზმების გენეტიკის შესწავლა. რომელიც კლიმაზეც არა, თუ კლიმაზეც საუბრობთ, იზოტოპებითაც შეგვიძლია, ანუ ძალიან შორსაა. კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, იქნებ დათვა უფრო მეტად რაზე გვესაო, ჩვენ რაღაც წარსულზე რამდენჯერმე ვისაუბრეთ და უფრო ვისაუბროთ იქნებ, აი დღეს რას ვხედავთ ჩვენ ბიომრავალფეროვნებაში, რომელიც მოდის წარსულიდან. ხა ჩვენ მე რასაც სწავლობი, მათი უმეტესობა იმ ორგანიზმების დღეს აღარ არის, სამწუხაროდ ჰომო ერექტუსები აღარ ყავს. სწორედ აქეთკენ მოვდივარ, როდესაც მე ვახსენე. აღარ დრიოპიტეკები, მაგრამ აი ის რასაც თქვენ სწავლობთ, იქნებ აი რომელი ჯგუფები არის, რომლებზეც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ აქვთ მილიონი წლის, ну, модит это сколько ძალიან დიდი ხნის ისტორია, რომელიც დღესაც არსებობენ და ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. მოდით ესე წარმოვიდგინოთ, აი მე ვახსენე გენეტიკური მეთოდები, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეთოდი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან დეტალური, ასე ვთქვათ, სივრცის წარსული, სივრცის აღგენაში გვეხმარება. და თანამედროვე და რაც განაპირობებს მეორე მხრივ თანამედროვე ბიოლოგიურ მრავალფეროვნებას. არსებობს უამრავი ორგანიზმები, აი თქვენ დაახლოებით როგორ ფიქრობთ, საქართველოში რამდენი სახეობის ცხოველი შეიძლება არსებობდეს. ესე იგი, სინამდვილეში მე ესეთი რიტორიკული შეკითხვა არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რამდენი არის ეს რეალურად. დღეს არის აღწერილი დაახლოებით 20-დან 25000 სახეობამდე, რომელიც საქართველოში ცხოვრობს ცხოველისა და მცენარის. მაგრამ გენეტიკური კვლევები, რომლებიც სხვა ქვეყნებში მიმდინარეობს, აჩვენებენ, რომ შეიძლება რეალური მრავალფეროვნება იყოს 3-ჯერ, 5-ჯერ ან 10-ჯერ უფრო მაღალი, ვიდრე აი ეს აღწერილი. ნუ ანუ არ ვიცით ჯერ კიდევ გველის ახალ არ ვიცით ჯერ, დიახ, არის უამრავი სახეობა, რომელიც არ არის აღწერილი, პირველ რიგში ეს ეხება მწერებს და სხვა ძალიან მცირე ზომის ორგანიზმებს, არის უამრავი ესე იგი სახეობა, რომელიც ვერ ირჩევა გარეგნულად, მაგრამ რომელიც არის გამორჩეული, გამოკვეთილი გენეტიკურად და არის სრულიად იზოლირებული სხვებისგან. გენეტიკა გვეხმარება, რომ დავადგინოთ ამ სახეობების საზღვრები და გენეტიკა გვეხმარება ასევე იმაში, რომ დავადგინოთ რამდენი რა არის ის პერიოდი, როდესაც ესა თუ ის ორგანიზმი იყო იზოლირებული სხვა ორგანიზმებისგან. სიტყვაზე არსებობს, ну, ერთი მაგალითი, რომელიც ჩემთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, არის ამფიბიები, კავკასიური სალამანდრა, აი ჩვენ შევისწავლეთ, ეს არის დაახლოებით 20 წლის წინანდელი კვლევა. და აღმოჩნდა რა? აღმოჩნდა, რომ ბორჯომში მცხოვრები სალამანდრები და ბათუმში მცხოვრები სალამანდრები, აი ესე უხეშად შეგვიძლია ვთქვათ, რომელიც აბსოლუტურად არ გაირჩევა ერთმანეთისგან გარეგნობით. ერთნაირ ადგილას ცხოვრობენ, არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, გენეტიკურად არიან ძალიან მნიშვნელოვნად დაშორებულები ერთმანეთისგან და ესე იგი შეფასება
genetikuri metodebit, ara, ese igi molekuluri saatis gamoqenebit, molekuluri saati es aris nu, შემიძლია ორი სიტყვა თქვა ამაზე. ეს არის თქვა თუ ორი ორგანიზმი გარკვეულ დონეზე განსხვავდება ერთმანეთისგან გენეტიკურად, ჩვენ ამ ისაფუძველზე შეგვიძლია თქვა რამდენი ხნის წინ გაიყვნენ ერთმანეთს მისი. Дато ეს ბათუმის და ბორჯომის სალამანდრები ერთი სახეობაა, კავკასიური სალამანდრები. ფორმალურად ეს არის ერთი სახეობა. ანუ ნომენკლატურაში ესე არის შესული როგორც ერთი. დღევანდელ ნომენკლატურაში, დიახ, ჩვენ მაშინ შევიკავეთ თავი რომ აგვეწერა ახალი სახეობა, იმიტომ რომ ეს ნუ მაინც ფორმალური საკითხია, მაგრამ რეალურად, ესე იგი, მათ შორის არის 15-დან 20 მილიონ წლამდე. Და დათო დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ეხლა გენეტიკური ეს ინსტრუმენტები რაც შემოდის, თქვა გენების ექსპრესია და ასე შემდეგ, ხო? ბევრი სახეობა რაც ერთ სახეობათა მიჩნეული, ესე რომ რევიზია გავაკეთოთ მთელი ამ ნომენკლატურის. ბევრი აღმოჩნდება, რომ ამიტომ ცოტა მე ვერ აღწუმოს გონია ცოტა რაღაც საშიში ის ხო არ არის ეს რომ ესე დავიწყოთ ამის გადაფასება. როგორი რაღაცა არის? კი, ეს ძალიან ესეთი ცდუნებაა დიდი ზაზა. მე გეთანხმები რომ სისტემატიკოსებს უყვართ ახალი სახეობების აღწერა. ახე შენ პალეონტოლოგია. ამიტომ შენ ხო. აი მე ისიც მამინდა რომ ხო არ არის ამაზე ლაპარაკი თქვა ზოოლოგიის ან ბოტანიკის სამყაროში რომ თქვა გენეტიკური ინსტრუმენტებით მოხდეს იდენტიფიცირება როცა ლაპარაკობთ ახალ სახეობებზე, იმიტომ რომ დღესაც ხო მაგალითად მწერებში იქნება მცენარეებში ზღვის ცხოველებში ძალიან ბევრი ახალი სახეობის იდენტიფიცირება აბსოლუტურად და შემოდის თანამედროვე ნომენკლატურაში გენეტიკური მეთოდები თუ ისევ ძალიან ინტენსიურად და მე მინდა ძალიან მოკლედ ერთი ესეთი პროექტების სისტემა არის და ძალიან ვთქვათ ვამაყობ იმით რომ საქართველოშიც იწყება ანალოგიური პროექტი გერმანიის მთავრობის დახმარებით რომელსაც ქვია კავკასიის სიცოცხლის ბარკოდირება. ესე იგი არის იქმნება ბიბლიოთეკა, ესე იგი ილიას უნივერსიტეტი ამ შემთხვევაში არის წამყვანი ორგანიზაცია რომელიც გენეტიკურ კვლევას აწარმოებს. მათ შორის არის მის გარდა არის რამოდენიმე ინსტიტუტი ჩართული გერმანიაში, საქართველოს სომხეთში და სამი წლის განმავლობაში არის დაგეგმილი 50,000 გენეტიკური ორგანიზმის გენეტიკური მარკერის შესწავლა. შეიძლება ეს იყოს 10,000-ზე მეტი განსხვავებული სახეობა. Და ეს ესეთ დასაბა. ესე იგი, ესეთი პროექტი ხორციელდება ძალიან ინტენსიურად განვითარებულ ევროპის ქვეყნებში, გერმანიაში, კერძოდ. და ამ პროექტის განხორციელება მაჩვენა, რომ ზოგიერთ ჯგუფში მწერების, მაგალითად, ციფრიფანაფრიფთიანების, ხო, ესე იგი, ციფრიფანაფრიფთიანები ეს არის ფუტკრები, ბზიკები და მსგავსი, ხო? ან ორფრთიანების, ბუზები, კოღოები, კინგლებს, რასაც უწოდებთ. იქ სადაც იყო აღწერილი თქვა 2000 სახეობა მეცნიერების მიერ გენეტიკურმა კვლევამ აჩვენა რომ ეს რაოდენობა შეიძლება 10,000-მდე გაიზარდოს. ეს შეიძლება იყოს სხვათა შორის აი ზაზამ ძალიან საინტერესო ესეთი აზრი გამოთქვა რომ რამდენად შეიძლება ამან ეს იყოს კონტრპროდუქტიული, ესე იგი, რამდენად შეიძლება დევალვაცია მოახდინოს ამან ტაქსონომიის, რომელიც დღეს არსებობს. ხო, ზოგადად, იმიტომ რომ გლობალურად მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის ალბათ ყველაზე პრინციპული არ არის მეცნიერული ტაქსონომიის თემები, ბუნებრივია. ჩვენ ალბათ უნდა ვცადოთ ავხსნათ, ეხლა მე ამას კიდევ ერთხელ უსვავ ხალხს, რომ რატომ არის ამის ცოდნა საჭირო? რას გვაძლევს ეს? რას იძლევა ეკოსისტემის სიღრმისეული ცოდნა და რატომ არის ეს საჭირო? ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი ალბათ მთავარი მიზანი გახლავთ მეცნიერული ცოდნის წარმოქმნა და საუბარი იმაზე თუ ამა თუ იმ მეცნიერულ კვლევას როგორ შეიძლება კონდეს შემდგომში გამოყენება ცხოვრებაში. როცა ვლაპარაკობ ჩვენ ეკოლოგიაზე, სამწუხაროდ ძალიან ბევრისთვის ეკოლოგიას საუბარი არის რაღაცის აგრძალვა, ხო? უცმელა თქვა ესეა, რომ საზოგადოებრივი ჯგუფები, რომლებიც ძალიან ხშირად სამართლიანად რაღაცას აპროტესტებენ და ეკოლოგია წარმოდგენილი გვაქვს ესე. მაგრამ აი ჩვენ დათო აი სწორედ თქვენ გეკითხებით ამას რომ აი რა ელემენტებია რომლის ცოდნა გაგვიადვილებს იმისთვის რომ ერთი სხვრე ვიცოდეთ ბუნება და მეორე სხვრე არ შევეწინააღმდეგოთ ინფრასტრუქტურას და დღევანდელ განვითარებას შევეცდები ძალიან მოკლე ესე იგი მოკლედ თქვა დაახლოებით არა ჩვენ
გვაქვს წარმოდგენა როგორ ფუნქციონირებს ეკოსისტემა. Მაგალითად, ხმელეთის ეკოსისტემა. Მცენარეები წარმოქმნიან, ესე იგი, შაქარს, გამოყოფენ ჟანგბადს, შთანთქავენ ნახშირორჟანგს, არა? Da, შემდეგ, ესე იგი, ეს ცოცხალი ნივთიერება, რომელსაც მცენარეები წარმოქმნიან, გამოიყენება ერთი მხრივ ცხოველების მიერ და მეორე მხრივ დესტრუქტორების მიერ, რომლებიც აბრუნებენ უკვე ორგანულ ნივთიერებას არაორგანულში და მიდის ეს საცოცხლო ციკლი, რომლის წევრები არიან არის ყველა ცოცხალი ორგანიზმი, მათ შორის ადამიანი. Შეიძლება და სამართლიანად, ესე იგი, ისმება ხშირად შეკითხვა, რომ ამისთვის არის საკმარისი უბრალოდ ის, რომ იყოს შეიძლება რამოდენიმე მცენარე, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არა, სასოფლო-სამეურნეო მცენარე, იქ შეიძლება რამოდენიმე ხე, შეიძლება იყოს რაღაც შინაური ცხოველები და ადამიანები, რაღაც გჭირდება ჩვენ უამრავი, ესე იგი, ჭიაყელები, ლოკოკინები, მწერები და ასე შემდეგ. ასე ვთქვათ, ის მიკროორგანიზმები, რომელსაც ვერ ბატონო, მიკრო ან მცირე ზომის ორგანიზმები, ან თუნდაც დიდი ზომის ორგანიზმები, რომლებიც ქმნიან ამ მრავალფეროვნებას, რაში გვეხმარებიან. საქმე ის არის, რომ მრავალფეროვნება არის გარანტია ეკოსისტემის დაცულობის. იმიტომ რომ სინამდვილეში ბუნებაში მიმდინარეობს უამრავი შემთხვევითი პროცესი, აქა თუ იქ შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ადამიანის საქმიანობას, შეიძლება არ უკავშირდებოდეს, ხდება ცალკეული პოპულაციების და ცალკეული ორგანიზმების გადაშენება. იმისთვის, რომ ეკოსისტემა მამის სანაცვლოდ, ესე იგი, ამის და მიუხედავად ნორმალურად ფუნქციონირებს, არის საჭირო ათეულები, ასეულები ორგანიზმების, რომლებიც ძალიან მსგავს ფუნქციას ასრულებენ ეკოსისტემაში. რით უფრო მრავალფეროვანი არის ეკოსისტემა, მით უფრო მდგრადი არის. ჩვენ ბატონო, რამე მაგალითს ხარ მოგვიყვები, რომ ნუ რამოდენიმე, აი რამოდენიმე ძალიან მოკლედ და მე შეიძლება გავჩერდე ერთ-ერთზე. ესე იგი, მაგალითად, სოფლის მეურნეობაში ვინც არის დაკავებული, კარგად იცის, რომ მონოკულტურების გავრცელება არის დაკავშირებული გარკვეულ საფრთხეებთან. მაგალითად, ეპიდემიები ძალიან ხშირად და სწრაფად ვითარდება და შეიძლება გამოიწვიოს ну катастрофа განადგურება. ყველამ ვიცით, ყველას გვსმენია, არ ვიცი რაღაც მაგალითად ირლანდიაში, ვთქვათ, შიმშილობაზე 19 საუკუნეში ან უკრაინაში, ხო, голодоморზე, რომელიც იყო. голодоморზე თვად ვერ დაგეთანხმები, რომ მარტო ბუნების ბრალი იყო. ბუნების ბრალი არისო, მონოკულტურის ბრალი, ესე იგი ირლანდიაში განსაკუთრებით ეს არის. голодоморზე გადავწიოთ სხვა მაგალით ბუნებრივი. კარგი. კარგი, მაგრამ არა, ირლანდიაც არ არის ბუნებრივი მაგალითი, მაგრამ იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ იქ იყო კარტოფილზე გადასული მთლიანად მოსახლეობა და იმ დროს, როდესაც თქვა შემოვიდა ეს კოლორადოს ხოჭო და მოსპო კარტოფილის მოსავალი, ამან გამოიწვია ათასობით ადამიანის სიკვდილი, არ ვიცი მილიონობით მიგრაცია და ასე შემდეგ, არა? ესე იგი, მნიშვნელოვანი არის მრავალფეროვნება. ერთი მაგალითი, კი ბატონო, აი რომელიც კარგად გვსმენია ყველას, ეს არის აზიური ფაროსანა, არის მწერი, ხო, ბაღლინჯო, რომელიც შემოვიდა აღმოსავლეთი აზიიდან ამ 2-ოდე თუ 3-ოდე წლის წინათ საქართველოში და ამ რეგიონში და ნუ არის მნიშვნელოვანი სასოფლო მეურნეობის მავნებელი. აი მე მინდა ვთქვა, რატომ არის, რატომ აღმოჩნდა ეს აზიური ფაროსანა იმდენად ვთქვა მნიშვნელოვანი, რატომ დაიწყო ქვეყანამ ლაპარაკი იმაზე, რომ არის ბრძოლა მასთან საჭირო. სინამდვილეში, აი თქვენ შეგიძლიათ აი სურათზე ნახოთ, საქართველოში არის გავრცელებული ათეულობით განსხვავებული მცენარის ბაღლინჯოს სახეობები, რომლებიც განსხვავდებიან ფერით, მაგრამ ზოგადად საკმაოდ გვანან ამ აზიურ ფაროსანას. ბევრი მაგათი თითქმის აი არასპეციალისტისთვის განუჩვეველია, რომლებიც ცხოვრობენ, რომლებიც იკვებებიან მცენარეებით და რომლებიც პოტენციალურად არიან ესეთივე მავნებლები, მაგრამ მათ არსებობას არაფერი კატასტროფა არ მოხვდება. საქმე ის არის, რომ ისინი არიან ჩამჯდარები უკვე არსებულ ეკოსისტემაში. მათ ყავთ კომპლექსი თავისი ბუნებრივი მტრების, პარაზიტების, ესე იგი, ბაქტერიოფაუნა არის, რომელიც იწვევს დაავადებას და ეპიდემიას იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე სახეობის რიცხოვნობა ავიდა
გარკვეულ ზვარზე ზემოთ და ასე შემდეგ. ის რეგულირდება. ისინი არიან ასევე კონკურენციაში ერთმანეთთან. ანუ დაბალანსებულია ეს. დაბალანსებული არის. არანაირ პრობლემას არ ქმნის, ხო? კი ბატონო, თუ ქმნის რაღაც პრობლემას, ეს პრობლემა არის ძალიან უნიშნელი. ესე იგი, აზიური ფაროსანა არის ახალი სახეობა, რომელიც შემოვიდა გეოგრაფიულად შორეული რეგიონიდან, არის ჩვეულებრივი ისეთივე ბაღლინჯო, როგორც ერთ-ერთი ამადგანი, მაგრამ განსხვავებით მათგან, მას არ მოყვა თავისი კომპლექსი, რომელიც უკვე შეგუებული არის ამ სახეობას, პარაზიტების, მტრების, ესე იგი, კონკურენტების, ის სჭირდება დრო იმისთვის, რომ ეს ორგანიზმი ჩაჯდეს არსებულ ეკოლოგიურ სისტემაში. და ეს არის საბოლოო ჯამში მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ჩაჯდება და ის იქნება ერთ-ერთი ადგილობრივი ფაუნის წარმომადგენელი. ჩვენ არ ვიცით აი ამ სხვა სახეობებისგან რომელმაც ევოლუცია მილიონობით წლის განმავლობაში ადგილობრივად განიცადა და რამდენი არის ისეთი, რომელიც იყო თავის დროზე ინვაზიური, მაგრამ შეეგუა. ანუ დათ თუ კარგად კი, შესაძლებელია თუ არა, აი რაღაც ახალი მტერის ინვაზიურის, აი როგორ ჩვენ ახლა ვირუსებს საუბრობთ, ხო, ვირუსიც ხო არელი მოვიდა. არის თუ არა შესაძლებლობა იყო ამისთვის მზად, ან სწრაფი რეაგირება მოახდინო ეკოსისტემის შიგნით და არა ვთქვათ ისეთი ძლავრი მეთოდით, რომელიც სხვა რაღაცასაც ანადგურებს. მე მეშინია, რომ მე არა მაქვს ესე იგი ერთნიშნელოვანი პასუხი იმაზე, რა შეიძლება გაკეთდეს, ეგ არის ძალიან სპეციფიკური საკითხები, ამას სჭირდება გამოკვლევები. მე შემიძლია ვთქვა ის რისი გაკეთებაც არღირს, ხო? ესე იგი, მაგალითად არღირს ბრძოლა, თუ არ არის რაღაც, არ ვიცი, განსაკუთრებული სიტუაცია ლოკალურ ადგილას, რაღაც მასიური დაწამლებებით, ხო? იმიტომ რომ მასიური დაწამლვა იწევს პირველ რიგში ის მოქმედებს არასპეციფიკურად, არა, ის მოქმედებს მთელ ამ ჯგუფზე, ყველა ვერ არჩევს. კი, ვერ არჩევს და პირველ რიგში, ესე იგი, ამას მოყვება გადაშენება არა, თქვა, ინვაზიური სახეობის, რომლის რიცხოვნობა არის განსაკუთრებით მაღალი, არამედ მრავალი ადგილობრივი სახეობის, რომლებიც საერთოდ პოტენციაში გაუწევენ მას კონკურენციას და შეზღუდავენ მის რიცხვს. არა, ის შეიძლება უკუ ეფექტი იყოს. შეიძლება გრძელვადიანში იქნება. გასაგებია, არა, ეხლა როცა რეალური სიტუაცია რაღაცას აკეთებ. აი, რამდენ ჩვენ ალბათ ამისკენ უნდა წავიდეთ, რომ რამდენად ეს ფუნდამენტური კვლევა ხვალ დაგეხმარება, რომ მინიმალიზირებული გააკეთო. მოით ესეთ რაღაცა ვთქვათ, რეალურად არსებობს კვლევები, რომლებიც ყველა ქვეყანაში მიმდინარეობს, ეს კვლევები უკავშირდება ძებნას, მაგალითად ბუნებრივი პარაზიტების, ხო? ეს ნიშნავს, რომ შეიძლება ვთქვათ, მისი სამშობლოდან შემოიყვანო რაღაც პარაზიტული ორგანიზმი, რომელიც მას მოსპობს, მაგრამ ამას აქვს თავისი რისკები. ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი კვლევა და მე სამწუხაროდ მაქვს ძალიან ცოტა მაგალითი იმისა, რომ ამ ესეთი ტიპის კვლევის შედეგები იყო დაინერგა იქამდე, სანამ ბუნებრივად არ დაბალანსდა ეს სიტუაცია. ხო? ესეთი რაღაცა, ეგ სამწუხაროდ არის ესეთი რეალობა, ხო, ჩვენთან. ანუ აზრი არა, ხო? Ну, აზრი აქვს გამოკვლევას და აზრი აქვს გამოკვლევას, იმიტომ რომ პრობლემა, რომელიც უკავშირდება აზიურ ფაროსანას და ახალ კორონავირუსს, რატომ ესე იგი ვაერთიანებ ამ ორ რამეს, იმიტომ რომ ორივე პრობლემა ასე თუ ისე უკავშირდება ესე იგი ადამიანის პოპულაციის ზრდას და ამ ადამიანის პოპულაციის, არ ვიცი, ну, ესე იგი გლობალიზაციას, იმიტომ რომ კომუნიკაციები სულ უფრო და უფრო მარტივი არის დედამიწის სხვადასხვა რეგიონებს შორის, ეს არის ნორმალური პროცესი. ადამიანის გადაადგილება ქვეყნიდან ქვეყანაში დედამიწის ზედაპირზე ახლა არის გაცილებით უფრო მარტივი, კომუნიკაცია არის გაცილებით უფრო მარტივი, ვიდრე თქვათ იყო 30 წლის წინ იყო უფრო მარტივი ვიდრე იქამდე, არა? ეს უკავშირდება ტექნიკურ განვითარებას, ეს უკავშირდება კეთილდღეობის ზრდას, არა, და სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ახერხებს მოგზაურობას და შესაბამისად ეს არის საქონლის, ესე იგი, საერთაშორისო ვაჭრობის შედეგიც, იმიტომ რომ გადადის, ესე იგი, მარტივად. მოდ რეალისტები ვიყოთ, რომ კი, ვიყოთ რეალისტები, ხო. ადამიანის გავლენა
წელდება, საუბრობდი თქვენ გამყინვარების ეპოქაზე, მაგრამ რეალურად ადამიანმა იმდენი ხნა რომ პირიქით დათბობა ხდება და თან ისეთი სისტემით, რომელიც არ ვიცით, გამყინვარების დროს ჩვენ ზუსტად ვიცოდით რეაქცია ზონალობის, დღეს არ ვიცით. მაგრამ ისე რომ დაუბრუნდეთ, რომ აი საქართველო არის კავკასიური ბიომრავალფეროვნების ერთ-ერთი ფუნდამენტური ცენტრი და რა უნდა ხდებოდეს, რომელი სამეცნიერო პრობლემები უნდა იყოს დღეს ყველაზე აქტუალური, იმისათვის რომ ჩვენ განვავითაროთ, მე კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, ეკოლოგიესადმი დამოკიდებულება. აი მე რამდენჯერმე ვიხმარე წინა გადაცემაშიც ტერმინი ეკოციგნიერება. კი. ანუ თქვენ რასაც ამბობთ, რომ აი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ხელმოწერები, რაღაცა. აი მეს კი. ეს როგორც ჩანს საკმარისი არ არის, ხო? აი განვავითაროთ დათო, სწორედ ეს მერდაც და ზაზაც ამ თემისკენ მოვდივართ, რომ აი ჩვენთან რა უნდა იყოს ფუნდამენტური კვლევა და ეს კვლევა მე ამ კვლევის შედეგები ხდებოდეს მისი აპლიკაცია როგორც ვთქვათ ცხოვრებაში დღევანდელში და ასევე ეს ცოდნა გავრცელდეს. ხო, ესე იგი, ნუ დავიწყებ იმით, მაინც ეს ალბათ არის სახსენებელი, რომ ის რეპორტი, რომელიც მე ვახსენე დასაწყისში, არა, იქ არის ერთი ძალიან საინტერესო მესამე თავი, ხო, სად რომლის ესე იგი მომზადებაში მეც მივიღე მონაწილეობა და აქ იქ არის ძალიან საინტერესო გრაფიკი, რომელიც შეიძლება ნახოთ მაყურებელმა. იყო შესწავლილი ის, თუ რამდენად არის პროგრესი ცალკეული ეგრეთ წოდებული აიჩის მიზნების და მდგრადი განვითარების მიზნებისკენ ბოლო 10 წლის განმავლობაში. Ну, აქ არის რამოდენიმე ათეული კრიტერიუმი, რომელშიც შედის ადამიანის კეთილდღეობაც, რომელშიც შედის ბიომრავალფეროვნების მდგომარეობაც, ანუ რამდენად, ვთქვათ, სწრაფად ხდება განადგურება სახეობების, რამდენად სწრაფად კლებულობს ან არ კლებულობს, ვთქვათ, მეთევზეობის ობიექტები, რამდენად მცირდება ტყეები და ასევე, ესე იგი, ინსტიტუციური განვითარება, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა საერთაშორისო ხელშეკრულებების ხელმოწერას, კანონების მომზადებას, რომელიც დამიზნულია, რომ დაიცვას ბუნება. და ერთ-ერთი ესეთ საინტერესო და შეიძლება სავალალო შედეგი, რომელიც გამოჩნდა ამ კვლევისას, იყო, რომ ინსტიტუციური განვითარება იყო ძალიან სწრაფი ბოლო წლების განმავლობაში, უამრავ დოკუმენტს მოეწერა ხელი, უამრავი ორგანიზაცია შეიქმნა, უამრავმა ქვეყანამ, საქართველომაც, სხვა ქვეყნებმა, თითქმის ყველა ქვეყანამ მიიღო ათეულობით და ასეულობით კანონი, რომელმაც წესით უნდა გააუმჯობესოს ეკოლოგიური მდგომარეობა. და ამავე დროს სხვა დრაივერები, სხვა კრიტერიუმები, რომლებიც ასახავენ უშუალო მდგომარეობას, უშუალო მდგომარეობას ცხოველების, მცენარეების, ეკოსისტემების ტყის, იქ არის საშინელი ჩავარდნა. საშინელი ჩავარდნა, რომელიც შეიძლება, არ ვიცი, ორმაგი ინტერპრეტაცია გაუწიო. ესე იგი, შეიძლება მოხდეს ისეთი ინტერპრეტაცია, რომ არასაკმარისი არის ის, ესე იგი, ინვესტიცია, რომელიც არის გაკეთებული, მაგრამ შეიძლება სხვანაირი ინტერპრეტაციაც გაუწიო და მე უფრო რატომღაცა ეს მეორე ინტერპრეტაცია რეალისტურად მიმაჩნია, რომ ბევრი რამე ხდება არაეფექტურად. ძალიან ბევრი ღონისძიება არის უბრალოდ დიახ. ანუ რეალურად ფორმალურად არის ეს კანონები და რეალურად ფორმალურად და რეალურ ცხოვრებაში მათი გათვალისწინებით არ მუშაობს ეს მარკა. დიახ, და აქ შეიძლება მე მხოლოდ ესეთი ემპირიული კარგი სტატისტიკური მონაცემები არ არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი აშკარა მიზეზი ამისი არის ის, რომ იმ ქვეყნების უმრავლესობაში, სადაც კარგი კანონები არის მიღებული, რომლებმაც მოაწერეს ამ ხელშეკრულებებს ხელი, მოსახლეობა არ არის გათვითცნობიერებული იმაში, რომ ეს მართლა არის საჭირო. თუ არ არის აღქმული მოსახლეობის მიერ, ადგილობრივი ადამიანების მიერ საჭიროება რომელიღაცა კანონის, ალბათ ეს კანონი ან ვერ განხორციელდება, ან ცუდად განხორციელდება და არაეფექტურად. და ამასთან დაკავშირებით ერთადერთი გზა არსებობს, ესე იგი, ცვლილება ამ დამოკიდებულების გარემოსადმი და ეს უნდა იყოს ცოტათი უფრო ღრმა, ალბათ, ვიდრე უბრალოდ თქვა, ნუ აი
შეიძლება ჩვენ დავინახოთ, რომ კარგია X-ის უფთავეში და ცელოფანის პარკის გადაყრა არის ცუდი, მაგრამ ასევე უნდა გქონდეს აღქმული ის, რომ არის საჭირო შენარჩუნება, არის მნიშვნელოვანი ბიოლოგიური მრავალფეროვნება. ალბათ ეს საკითხები ალბათ უფრო თვალნათი უნდა იყოს წარმოჩენილი და უფრო ფუნდამენტურად შეტანილი, თქვა საგანმანათლებლო სისტემაში იქნება ეს, თქვა სასკოლოდან ასაკიდან დაწყებული და შემდეგ უბრალოდ მოსახლეობაშიც, ხო, ადგილობრივში, ყოველდღიურ ცხოვრებაშიც, ყოველდღიურ ცხოვრებაში. თუმცა ყოველდღიურ ცხოვრებაშიც, თუმცა ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ თქვა დასავლეთ ევროპის განვითარებულ ქვეყნებში არის, რა თქმა უნდა, ძალიან განსხვავებული მიდგომა ამ საკითხებისადმი, მე ვერ ვიტყოდი, რომ იქაც სიტუაცია არის იდეალური. ესე იგი, სიტყვაზე არსებობს, აი, ერთ-ერთი, ვთქვათ, მიზეზი, რატომ გერმანელებთან ერთად ჩავთვალეთ, რომ ესე იგი კარგი იქნება კავკასიის ბიომრავალფეროვნების პროექტის განხორციელება. იმიტომ რომ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც ცენტრალურ ევროპაში არსებობს დღეს, ეს არის მწერების რიცხოვნობისა და მრავალფეროვნების შემცირება. ეს არის აღქმული როგორც კატასტროფა, იმიტომ რომ მწერები არიან დამტვერავები მცენარეების, მათ შორის სასოფლო-სამეურნეო და არა მხოლოდ მცენარეების. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ მწერების მრავალი მწერის სახეობის დამტვერვის გარეშე მცენარე უბრალოდ ვერ გამრავლდება. იმიტომ რომ ანუ ამას პირდაპირი გავლენა აქვს პირდაპირი გავლენა აქვს და ეკონომიკაზე და ეს ერთ-ერთი კარგი მაგალითია, თქვათ, ეს ბიომრავალფეროვნება და ბიოსამყარო და ეკოსისტემები როგორ შეიძლება უშუალოდ გავლენას ახდენენ ჩვენ დია და ძალიან ბევრი საუბარი არის მაგალითად გლობალურ კლიმატის ცვლილებაზე, დათბობაზე, მაგრამ მე მინდა ამ შემთხვევაში ვახსენო, რომ მე არ ვიცი, ესე იგი არის ძალიან მრავალმხრივი და ძალიან მრავალფეროვანი ადამიანის პოტენციალური გავლენა სხვა, ესე იგი ცოცხალ ორგანიზმებზე უარყოფითი, რომელიც არ შეიძლება ალბათ დავიყვანოთ მხოლოდ თქვათ ემისიებამდე, არა? იმიტომ აი მწერების განადგურების ერთ-ერთი ალბათ ყველაზე დიდი ალბათობით ესე იგი მიზეზი არის შხამქიმიკატების გამოყენება. ესე იგი შხამქიმიკატების ამოღება პრაქტიკიდან არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ისეთი ვთქვათ იმდენ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას აწარმოებენ განვითარებული ქვეყნები, რომ ამის შემცირებაზე ნუ ცოტა წავა. შეიძლება, არ ვიცი, აი ძალიან ფართო ფიქრი არის საჭირო, რა შეიძლება ამ შემთხვევაში. დამწუხაროთ, ახლა მხოლოდ დღეს გადაცემის ფორმატითაც შეზღუდული ვარ და ამ მომენტში რომ ერთ დღეში ჩვენ შევძლოთ ესეთი ყველა პრობლემას ჩვენ ვერ გადავჭრით ნამდვილად. და ერთი რეცეპტი, მაგრამ ალბათ ყველა შევთანხმდით, რომ ერთი დიდი მადლობა დათო დღეს მონაწილეობისთვის ამის მნიშვნელობის. ეს არის ისეთი თემა, რომლის მნიშვნელობა ყოველდღიურად უნდა იყოს შეხსენებული. და როცა ვლაპარაკობ სისტემაზე, სწორედ ეკოსისტემა არის ის ფუნდამენტი, რაზეც გევარდთ და ჩვენ სხვადასხვა მაგალითები გქონდა სხვადასხვა გადაცემებში და პირველ რიგში მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ის, რასაც თქვათ National Geographic საქართველოს დღეს წარმოადგენს, რაც თუ ნებათ ეს ელექტრონული ფორმატი თუ სხვა ფორმატით, ეს არის სწორედ იმისთვის, რომ განვითარდეს ციგნიერება, მაპატიეთ რომ ამას ვიმეორებ, და სწორედ ეკოლოგიური ციგნიერება არის ფუნდამენტი სწორედ მდგრადი განვითარების. ეს არის, ამის გარდა სხვა გზა არ არსებობს და სწორედ მაშინ მოძებნით ჩვენ ბალანს და ზუსტ გადაწყვეტილებებს და არ იქნება მხოლოდ ქირურგიული ჩარევა. ასე რომ დღეს ნუ ჩაგვითვლით ამას დიდაქტიკად, მაგრამ ალბათ ყველა ჩვენთაგან სჭირდება, როცა თქვენ ლაპარაკობთ საზოგადოებაზე, საზოგადოების ყველაფერი შეიძლება, მაგრამ პირველ რიგში ბავშვებს, იმისთვის რომ ეს აზროვნება განვითარდეს. თუ ეს აზროვნება განვითარდება, მაშინ ის თემები, აიო, არავისთვის გასაკვირი არ იქნება, რომ რატო უნდა შევისწავლოთ მწერი, რომელსაც ვერ ხედავთ, ან პარაზიტი და ასე შემდეგ. აი სხვა შორის ბავშვი, როდესაც ახსენეთ ბატონ დავით, ესე იგი აქ იყო ძალიან ესეთი მომენტი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ უნდა, რა თქმა უნდა, ვიცნობდეთ მნიშვნელობას ბიოლოგიური მრავალფეროვნების, ასევე ეს არის ჩვენ სირგლივ სამყაროს ისეთი ნაწილი, რომელიც არის ძალიან მიმზიდველი, ძალიან ემოციურად საინტერესო. ესე იგი, კომბინაცია არის. ამ შემთხვევაში შეიძლება გამოყენებული იყოს ის, რომ ბავშვისთვის ყოველთვის არის საინტერესო ახალი ცოცხალი არსება, ახალი მცენარე, მწერი, ცხოველი, ესე იგი
uamravi ak mteli filosofia ari, ra tkma unda gadasaret, imitom rom dier. Amit არის იცით მეცნიერების ამიტომ საუბრო ჩვენ დღეს და არა მხოლოდ ერთმანეთთან არამედ პარტო საზოგადოებასთან და იმისათვის რომ ეს არის ყოველდღიურობის საჭიროება და ალბათ უნდა გავაცნობიეროთ რომ ჩვენ ადამიანები ვართ ამ ეკოსისტემის ნაწილი და ნებისმიერი ჩვენი მოქმედება ეს არა მარტო ჩვენთვის არის განსაზღვრული არამედ ზემოქმედებას ახდენს გარემოზე და რა თქმა უნდა და არ მიქონიოთ პრედველობაში კი და არა მხოლოდ ჩვენ ვცვლით ამ გარემოზე მოსარა თახვებით ცვლიან მნიშვნელოვნად და ტერმიტებით ისე გამოდოს ვო დავამთავროთ იმით რომ ვიფიქროთ ამაზე და ხესაც რო დავრგავთ ისიც ვიფიქროთ სად უნდა დავრგოთ და ირგვლივ რა უნდა იყოს რა თქმა უნდა და რა სახეობების ხე და რამდენად მრავალფეროვანი ანუ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დათო ზაზა და ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ ეს გადაცემა მიმდინარეობს National Geographic საქართველოსთან თანამშრომლობით და სადაც თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ ბევრი ახალი სწორედ ბიომრავალფეროვნებაზე და ადამიანის დამოკიდებულებაზე ბუნებასთან.